სპეციალურად სტრიმერებისთვის შექმნილი მიკროფონი Siren Emote. QuantFury არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შეიძლება ივაჭრო ყოველგვარი საკომისიების გარეშე. როგორც იცით, ჩემს ყველა ვიდეოში გელოდებათ ძალიან კარგი ფასდაკლებები და ეს ვიდეოც არ იქნება გამონაკლისი. მადლობა მინდა გადაუხადო ჰიპერმარკეტ AllMarket G-ს იმისათვის, რომ მოგვაწოდა ეს მიკროფონი, რამდენი დააკლდება ამ მიკროფონს, ვიდეოს ბოლოში გაიგეთ. მიკროფონის ფორმა ჩვეულებრივია, არაფერი განსხვავებული. ეს არის HyperCardioid Condenser მიკროფონი, რომელსაც ერთი მიმართულება აქვს მხოლოდ და უნდა ილაპარაკოთ მხოლოდ წინა მხარეს. ხოლო უკანა მხარეს აღემია LED დისპლეი. ეს მიკროფონი გათვლილია სპეციალურ სტრიმერებისთვის და მუშაობს სტრიმინგ აპლიკაციებზე, როგორებიც არის Streamlabs-ი, Twitch-ი და ასე შემდეგ. აქ გვაქვს ჩვეულებრივი gain-ის მომატების და დაკლების ღილაკი, აქ გვაქვს mute ღილაკი, ანუ ხმის გათიშვის დახშობის ღილაკი. მოდით დავაკვირდეთ უკან ამ მხარეს. ანუ მიკროფონის უკან გვაქვს micro USB შესაერთებელი, აი აქ, და მეორე მხარეზე გვაქვს 3-5 მმ-იანი ჯეკი, რომელიც დაგეხმარებათ იმაში, რომ სტრიმინგის დროს პირდაპირი მონიტორინგი ახორციელოთ, ანუ პირდაპირ მიკროფონიდან გესმოდეთ თქვენი ხმა და არ იქნება შემოტარებული სტრიმინგის აპლიკაციიდან. დავიწყოთ ჩვენი მიკროფონის გატესტო. ვიდეოს დასაწყისში გითხარით, რომ ეს მიკროფონი სპეციალურად განკუთვნილია სტრიმერებისთვის მეთქი. პირველ რიგში დააკვირდით აი ამ ლამას პატარა LED დისპლეის, სადაც ამ წუთას ჩართულია ხმის ინდიკატორები. ამ წამიდან მთელი ვიდეო ჩაწერილი იქნება ზუსტად ამ მიკროფონის მეშვეობით. როგორც გითხარით, ეს მიკროფონი არის HyperCardioid Condenser მიკროფონი. ანუ მხოლოდ აი ამ წინა მხრიდან იღებს ჩვენს ხმას. ძალიან სპეციფიკაციებს ეკრანზე დაგიწერთ, რა თქმა უნდა, არანაირი ლიმიტერი, არანაირი კომპრესორი, არანაირი ეკვალაიზერი ამ წამიდან მიკროფონზე არ მიდევს. ამ წუთას თქვენ გესმით აბსოლუტურად სუფთა ხმა, ზუსტად ის ხმა, რომელიც გამოდის ამ მიკროფონიდან. ყველანაირი საუნდ ეფექტი გათიშულია. და მე არ გიტესტავთ გადჯეტებს ისე, როგორც სხვა იუთუბერები ტესტავენ, ანუ სრულიად ჩახშობილ ოთახებში, სადაც ჩვეულებრივად შეიძლება ითქვას, რომ სტუდიაში იმყოფებიან. იქ, რა თქმა უნდა, ყველა მიკროფონი და ყველაფერი კარგად ისმის, ნებისმიერი ღირებულების და ნებისმიერი ფასის და ნებისმიერი კლასის. მე ვცდილობ ამ წუთას გაგიტესტოთ ეს მიკროფონი ზუსტად სახლის პირობებში და ისეთ პირობებში, სადაც თქვენ აღმოჩნდებით ამ მიკროფონის შეძენის შემდეგ. მარცხენა მხარეს მიდგას кейსი, სადაც მუშაობს კულერები და რისი ხმაც ამ წუთას უნდა გესმოდეთ. მოდით ახლა მთლიანად გავჩერდები, გავჩუმდები და მოისმინეთ, როგორი ბექგრაუნდის ხმა მოაქვს ამ მიკროფონს თვითონ თავისით. ეხლა მოდით ვნახოთ, როგორ იქცევა მიკროფონი, თუ დატრიალდები ან გვერდზე წახვალ, ან მარცხნივ, ან მარჯვნივ და ასე შემდეგ. ამ წუთას ჩემსა და მიკროფონ შორის დაშორება არის დაახლოებით 15-20 სანტიმეტრი. ეხლა მოდით გავიწიოთ გვერდზე. 1, 2, 3, 4. ამ წუთას დაშორება ჩემსა და მიკროფონ შორის არის დაახლოებით 25-30 სანტიმეტრი. ვსაუბრობ გვერდიდან. ეხლა გადავინაცვლოთ მარჯვენა მხარეს. ამ წუთას დაშორება ჩემსა და მიკროფონს შორის არის დაახლოებით 25-30 სანტიმეტრი. ვსაუბრობ მარჯვენა მხრიდან. ეხლა კი წავიდეთ ოდნავ უკან. წამოვიძიოთ და დაახლოებით 40 სანტიმეტრია დაშორება ჩემსა და მიკროფონს შორის. გასინჯეთ, როგორი ჭერს ხმას, როგორი ისმის თქვენს კურსასმენებში, როგორ გესმით ყურებში და ეხლა მოვიძიოთ ახლოს. ეხლა გავტესტოთ ფ-ები, ანუ ფიქები. ამ წუთას გესაუბრებით დაახლოებით 5-დან 8 სანტიმეტრამდე მანძილით. ჩემსა და მიკროფონს შორის მანძილი 5-8 სანტიმეტრია. ეხლა მოდით გავსინჯოთ, როგორ მუშაობს კლავიატურის კლიკები, როგორ ისმის კლავიატურის ხმა ჩვენს მიკროფონში. ესეც მეორე კლავიატურა.
ეხა კი მოდით დავატრიალოთ ჩვენი მიკროფონი, აი ესე 360 გრადუსით, თან ვისაუბრებ და თან მიხვდებით როგორ იკავებს უკანა ბექგრაუნდის ხმას, ანუ ვიჭერს თუ არა ხმას უკნიდან, ან საერთოდ როგორ ისმის იმ შემთხვევაში თუ მიკროფონი შემოტრიალებულია. დავიწყოთ მიკროფონის ტრიალი. ეს არის ჩვენი Razer-ის ბრენდის Siren Emote-ის მიკროფონი. როგორც ხედავთ, მიკროფონი შემოტრიალდა სრულიად მთლიანად და ამწუთას მუშა მხარე, ანუ სალაპარაკო მხარე არის თქვენს პირდაპირ. დავიწყოთ ისევ დატრიალება. ნელ-ნელა მოუტრიალდეთ და დავიწყოთ ისევ და ისევ ჩვეულებრივი საუბარი. ეს არის Razer Siren Emote-ის მიკროფონი. დააკვირდით კარგად, როგორ გესმით ხმა, დავატრიალოთ ისევ აი ესე და ასევე დააკვირდით იმას, როგორ მოქმედებს ჩვენი ხელის მოძრაობა და შეხება ამ მიკროფონის ღერძზე. ამწუთას მიჭირავს ხელში და ეხა კი დავდგავ მთლიანად მაგიდაზე. ნახოთ, როგორ მოქმედებს მაგიდაზე ხელის დარტყმა იმ დროს, როდესაც მიკროფონი ჩართულია და აქტიურია. ეხლა ეს მიკროფონი ოდნავ დაბლა დაწეული და ხელი დავარტყათ მაგიდაზე. აი ესე მუშაობს მაგიდაზე დარტყმული ხელის შემდეგ ჩვენი მიკროფონის ჟღერადობა. ესეც კლავიატურა. ეს არის ჩვეულებრივად gain-ის აწევა-ჩაწევა და ეს არის mute ღილაკი. ანუ თუ ამას დავაწვევი, ხმა უნდა გაიწვიოს. ეხლა უნდა ჩაირთოს ხმა და უნდა გესმოდეთ აბსოლუტურად ყველაფერი. ჩვენს მიკროფონს, რა თქმა უნდა, თავისი აპლიკაციებიც მოყვება. როგორც ხედავთ, ამწუთას აუდიო ვიზუალაიზერი მაქვს ჩართული. ეს არის ერთ-ერთი ეფექტი, რომელიც გაჩვენებს აი ამ ეფექტის გააქტიურებას. აქ შეგიძლია შეცვალო ასევე სხვადასხვა მეთოდები, wheel, აქ შეგიძლია სტატიკი დააყენო, შეიცვლის ფერს, დააკვირდით ზუსტად აი აქაც მიკროფონზეც და ეკრანზეც აბსოლუტურად იგივენაირ მაჩვენებლებს გაჩვენებს. თუ Razer-ის გაჯეტებთან ქონიათ ოდესმე ურთიერთობა, მაშინ Chroma Connect-იც გეცოდინებათ, რას ნიშნავს და ეს Chroma Connect-ი ერთმანეთს აკავშირებს ზუსტად თქვენ Razer-ების გაჯეტებს ერთმანეთთან და ასინქრონებს ერთმანეთს. ხო, ეს კი რა თქმა უნდა ჩვენი მიკროფონის სეტინგებია. აქ არის ჩვეულებრივად microphone volume და playback volume. Playback volume-ი აკონტროლებს ზუსტად იმ ხმას, რის შემდეგაც შეერთებთ ამ მიკროფონში პირდაპირ მონიტორინგის კურსასმენებს. ანუ ეს არის კურსასმენებში გამოსული ხმა. როგორც გითხარით, ეს მიკროფონი სტრიმერებისთვის არის შექმნილი და გათვლილი. Streamlabs-ის და Twitch-ის კლიენტებისთვის ზუსტად. გადმოდიხართ კონექშენებში და Streamlabs-ის და Twitch-ის მეშვეობით აკეთებთ ჩვეულებრივ ლოგინს. ამის შემდეგ მოდიხართ ედიტორში და ნებისმიერი წერტილის კასტომიზაცია შეგიძლიათ გააკეთოთ. მხოლოდ იმ შემთხვევაში, რაც დალოგინდებით და მიუერთდებით ზუსტად Streamlabs და Twitch-ს. აქეთ გვაქვს alert-ი. Streaming-ის პროცესში, როდესაც ვინმე ან გამოიწერს შენახს, ან ვინმე დაგაფოლოვებს, ან გააკეთებს დონაციას და მსგავს მოქმედებებს, შენ შეგიძლია პირდაპირ კასტომიზაცია გაუკეთო ნებისმიერ ამ მოქმედებას. დონაციის შემთხვევაში, subscribe-ის შემთხვევაში, follow-ის შემთხვევაში შეგიძლია აბსოლუტურად ნებისმიერი რაღაც დააწერინო შენს მიკროფონს აი ამ ეკრანზე, აი აქ. აქედან შეგიძლიათ აირჩიოთ ნებისმიერი ასო და ეს სკროლი თითქმის დაუმთავრებელია. ეხა კი გადავიდეთ მიკროფონის პლუსებზე და მინუსებზე, რა მომეწონა და რა არ მომეწონა. პირველ რიგში, თავისი შესრულებით ერგონომიულად პლასტიკის და იაფიანის ვიზუალს არ ტოვებს. სხვათაშორის ვიზუალიც მომეწონა, არ არის ძალიან დიდი, ჩვეულებრივი ზომის მიკროფონია და არც დიდ ადგილს იკავებს და ვიზუალურათაც მინდა გითხრათ, რომ სიაფის ვიზუალს არ ტოვებს. კიდევ ერთი პლუსი, ხმა რა თქმა უნდა სხვათაშორის მომეწონა, ამ ფასის დიაპაზონისთვის არ არის ცუდი ხმა და თქვენ როგორც გესმით ამწუთას ამ მიკროფონის და როგორც ტესტები მოусმინეთ, ალბათ თქვენთვისაც ძალიან ნათელია, რომ ხმა ამ მიკროფონს ცუდი ნამდვილად არ აქვს. კონდენსერ მიკროფონია ჩვეულებრივი და ამ ბიუჯეტში ამ მიკროფონების ფასების მიხედვით
შენიერი ფასია მინდა გითხრათ. მიუთუმეტეს თუ გავითვალისწინებთ ჩემს ფასდაკლების კოდს და ვაუჩერს, ამ ფასის დიაპაზონში ეს მიკროფონი ცუდი არ უნდა იყოს. სხვათა შორის ძალიან მომწონს აი ეს ეკვალაიზერი, როგორ უყვება ჩვენს ხმას და ვიზუალიც ძალიან კარგია. სტენდი, რა თქმა უნდა, ბევრ მიკროფონს არ მოყვება, ჩვენ შემთხვევაში ამ მიკროფონს მოყვა. საკმაოდ ისეთი მძიმე სტენდია და მაგიდაზე აქეთ-იქით არ ილაყლაყებს. გადავიდეთ მინუსებზე. მინუსებში არ მომეწონა ის, რომ ამ მიკროფონს აპლიკაციაში არ შეგიძლია ჩაურთო ან გამოურთო და საერთოდ ფუნქციონალში არ აქვს ლიმიტერი, კომპრესორი და ეკვალაიზერი და მსგავსი რაღაც ფუნქციონალური, რომელიც მოგიწევთ უკვე third party აპლიკაციებიდან, ანუ გარე აპლიკაციებიდან მოგიწევთ მართვა და როგორც ამ მიკროფონს არ მოყვება ისეთი აპლიკაცია, სადაც შეგიძლია ჩაურთო თავისი ლიმიტერი, კომპრესორი და ასე შემდეგ. კიდევ ერთი მინუსი შეიძლება ასევე ჩაითვალოს ან არ ჩაითვალოს, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ამ მიკროფონს უკვე უნდა ქონოდა Type-C შესაერთებელი. თუმცა ამ წუთას, ამ დროისთვის ჩვენს მიკროფონს, ჩვენს მოდელს აქვს micro USB. ფასის დიაპაზონში მე მგონი იმსახურებს თავის ფას და იმასაც თუ გავითვალისწინებთ, რომ -$60 მიიღებთ ჩემი ვაუჩერის კოდით, უბრალოდ უნდა შეხვიდეთ allmarket.gz-ზე და დააფიქსიროთ ჩემი ვაუჩერი, მიიღებთ 60-ლარიან ფასდაკლებას. თუ ამ ყველაფერს გავითვალისწინებთ, ის ფასი, რაც ამ მიკროფონს აწერია, მე მგონი ცუდი ხმა არ უნდა ქონდეს. განახევთ, როგორ უნდა იყიდოთ ეს მიკროფონი კარგი ფასდაკლებით. მიკროფონის ლინკი, რა თქმა უნდა, მითითებული იქნება აღწერილობაში. ჩააგდოთ კალათაში. რა თქმა უნდა, რეგისტრირებული უკვე უნდა იყოთ allmarket.gz-ზე. შევდივართ კალათაში, ვაჭერთ კიდვის გაგრძელებას, აი ასე. შემდეგ საიტი უკვე გეკითხება მისამართის მიწოდებას, არჩევას, რა მისამართზე გინდათ. რა თქმა უნდა, რეგისტრაციის პროცესში მითითებული გექნებათ უკვე ჩვეულებრივი თქვენი საცხოვრებელი მისამართი, მიწოდება თბილისის მასშტაბით ან მიწოდება მთელი საქართველოს მასშტაბით და ვირჩევთ უკვე გადახდის მეთოდებს: ვიზა, მასტერკარდი და ასე შემდეგ. აქ არის თავარი გრაფა: ვაუჩერის კოდი. იმისათვის, რომ მიიღოთ ამ მიკროფონზე კარგი ფასდაკლება, უნდა ჩაუწეროთ AllMic HD. დიახ, ესე ქვია გამოყენება და დააკვირდით, როგორ შეიცვლება ფასი. ვაჭერთ და ველოდებით. -$60. ის, ვინც არ უყურებს ჩემ ვიდეოებს, რა თქმა უნდა, ამ ფასდაკლებასაც ვერ მიიღებს. დაასრულებთ ვაუჩერის კოდის შეყვანას და შემდეგ აჭერთ კიდვა. შემდეგ ვიდეოში გვექნება კარგი ხარისხის ვებკამერა, კარგ ფასში და რა თქმა უნდა, კარგი ფასდაკლები. სპეციალური მადლობა მინდა მოუხადო არხის დონატორებს. დიდი მადლობა ყველას. მე ამაყებით, მამხნევებთ, მიყვარხართ და მიხარიხართ. მადლობა. ჩვენი შემდეგი კომენტარებში გამარჯვებულია ზაგა გილოცავ, შენ მოიგე 50 ლარი. ეს კომენტარი აიპინება, გთხოვ დაბრუნდე და უბრალოდ რიპლეის სახით მიუთითო შენი იმეილის username, იმისათვის რომ არ დაბლოკოს YouTube-მა, დაგიკავშირდები და ჯილდოს ჩაგირიცხავ მოცემულ ანგარიშზე. დანიშნულებს კი შევახსენებ, რომ შანსი გეძლევათ ყველას, დაწერეთ საზრიანი კომენტარები და მიიღებთ გამარჯვებულ 50 ლარს. ეხლა კი დაუბრუნდეთ ვიდეოს. დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ გამოუცხადო AllMarket.gz იმისათვის, რომ წარმოგვიდგინა ეს მიკროფონი და იმისათვის, რომ მომცა სპეციალური ფასდაკლების კოდი ჩემი ერთგული მაყურებლებისთვის.